გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან იშვიათად უწევს მშობელს ერთად ბევრ სპეციალისტთან თქვა ასეთი საკითხების განხილვა. Тумта ჩვენ გვაქვს ტრადიცია კონსილიუმის პრინციპი, თქვენ იცით რომ ვიკრიბებით ხოლმე და ასე მშელობთ. მე ყოველდღიურ ყოფას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ხო? ძალიან სწორად ჩამოაყალიბა ცოტნემ და ძალიან მნიშვნელოვნად გამოყო ესეთი key point-ებს, რასაც ვეძახით, ხო? და პირველი დავიწყეთ აუცილებლად ესეთი ფსიქოსოციალური გარემოთი, თქო. ეს ფსიქოსოციალურ გარემოს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ თუ მშობელს არ გაუჩნდა შფოთვა და თუ მშობელმა ვერ შენიშნა პრობლემა, ძალიან მარტივად იქვე დამთავრდება პრობლემა და შემდგომში მისი განხილვა, იმიტომ რომ თუ მშობელმა არ მიაკითხა პედიატრს და შემდგომ ეს მეორე რგოლია უკვე შემდეგ პედიატრმა არ გადმოამისამართა, თქო, კონკრეტულ სპეციალისტთან, თქო, პრობლემის იდენტიფიკაცია, რა თქმა უნდა, იქნება ძალიან რთული. აქვე უნდა შემოვიტანოთ მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი, აი ცოტა ძალიან მნიშვნელოვან რაღაცაზე გაამახვილა ყურადღება, ადრეული ინტერვენცია. იცით, ფსიქიკური ჯანმრთელობის, ფსიქიკურ ჯანმრთელობაში გაერთიანებული დიაგნოზები ერთ-ერთი უპირველესია, რომლის ადრეული ამოცნობა, ადრეული დიაგნოსტირება და ადრეული ჩარევა ძალიან მნიშვნელოვნად ცვლის გამოსავალს. აი ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ არსებობს სხვადასხვა ადრეული ასაკის მენტალური ჯანმრთელობის პრობლემები, განვითარების პრობლემები, დაყოვნება როგორც ასეთი. ძალიან საინტერესოა, აი მაგალითს ვიტყვი, რომ მაგალითად 3 წლის ასაკში ჩვენ თუ ხედავთ დაყოვნებას შეფერხებას განვითარებაში, ჩვენ არ ვსაუბრობთ მაგალითად გონებრივ ჩამორჩენილობაზე, არ ვსაუბრობთ ინტელექტუალურ დარღვევებზე. რატომ? იმიტომ რომ ვიცდით, იმიტომ რომ ვერევით, ვირჩევთ ჩარევის რაღაცა გარკვეულ მეთოდებს და გვაქვს იმედი, რომ ეს პრობლემა იმდენად აღმოიფხვრება, რომ მომავალში ბავშვს არ ექნება არანაირი პრობლემა, ვთქვა, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია ასევე აი ჩვენ თქვით დამოკიდებულება, აუცილებლად არ გეგონოთ რომ დამოვიწყდა რა შეკითხვა იყო, ძალიან მნიშვნელოვანი არის დამოკიდებულება და ცოტნე ხაზი გაუსვა ამასაც, რომ არა მხოლოდ ასე თქვა დაბადების შემდგომი დამოკიდებულება, არამედ ის განწყობა, ის ურთიერთობა დედ-მამას შორის, რომლის ხარჯზეც, რომლის ფონზე ხდება ასე ვთქვათ ბავშვის ჩასახვა. აღმოჩნდა, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ ბავშვს ჰქონდეს ასე ვთქვათ შემდგომში მენტალური კეთილდღეობა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის დაბადების შემდეგ მზრუნველი ადამიანის დამოკიდებულება ბავშვთან მიმართებაში. და ჩვენ ხშირად ვახსენებთ ხოლმე ამას, იმიტომ რომ უბრალოდ გვერდს ვერ აუვლით, ჩვენ ხშირად ვახსენებთ ხოლმე მიჯაჭულობის კომპონენტს, ხო? აი რა არის ეს მიჯაჭულობა, ვთქვათ. ძალიან მარტივად ეს მიჯაჭულობა გახლავთ ემოციური კავშირი აღმზრდელსა და აღსაზრდელს შორის. ოღონდ აუცილებლად უნდა დაურთოთ თან, რომ ამ კავშირს ერთვის როგორც წესი ესეთი სანდოობის და უსაფრთხოების განცდა, დაცულობის განცდა, იცით? აი ჩვენ კი ვიყენებთ ხოლმე ტერმინს თითქოს მიჯაჭულობას შობლისას ბავშვს, მაგრამ რეალურად ეს არ არის ის მიჯაჭულობა, რომელსაც საუბრობთ, იმიტომ რომ ასე შემთხვევაში მშობელს არ აქვს დაცულობის განცდა, ხო? დაცულობის განცდა აქვს მხოლოდ ბავშვს. ამიტომ ამ მიჯაჭულობას აუცილებლად განვიხილავთ და სწორედ ამ წილში, რომ რამდენად სანდოა ეს მიჯაჭულობა. თუ პირიქით არ არის სანდო ეს მიჯაჭულობა და როგორც წესი ამ ყველაფერს აქვს შემდგომ ორი გამოსავალი. აი ჩვენ ვსაუბრეთ სანდო მიჯაჭულობაზე, ხო, აი უსაფრთხო მიჯაჭულობაზე, რომელიც აღმოჩნდა, რომ არის ფუნდამენტი შემდგომში ბავშვის და დასრული ადამიანის მენტალური ჯანმრთელობის, როგორც ასეთი, ხო? ანუ აღმოჩნდა, რომ თურმე ჯერ კიდევ ჩვილობის ასაკში ეყრება საფუძველი, თუ როგორი იქნება მენტალური ჯანმრთელობა შემდეგ დასრული ადამიანის. და რატო არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი? ესეთი მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ წარმოიდგინეთ თქვენ ახალდაბადებული ბავშვი, რომლისთვისაც აბსოლუტურად უცნობია გარემო, მასზე მოქმედებს ძალიან ბევრი სტრესორი და მას ჯერ კიდევ არ აქვს გამკლავების მექანიზმები. ამ დროს ვინ არის ის ადამიანი, რომელიც ეხმარება ამ პრობლემების მოგვარებაში? რა თქმა უნდა, აღმზრდელი, ხო? გარდა ამისა, ჩვენ ვიცით, რომ შედარებით ადრეულ ასაკში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვისთვის ესეთ ფუნდამენტო საჭიროებებს, საკვებს მაგალითად და უსაფრთხოების დაცვას. ასევე ვინ არის ამის უზრუნველყოფილი? რა თქმა უნდა, დედა, რომელიც აი ამიტომაც ძალიან დიდი ამბავია, ხო, და მეთანხმება ცოტნე ბუნებრივ ყვებაზე. რატო არის ეს ბუნებრივი ყვება, ვთქვათ, ასეთი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ პარალელურად აი ამ უსაფრთხო მიჯაჭულობის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს.
და არამხოლოდ ემოციურადაც ემოციურადაც განამტკიცებს ამას. იცით ფიზიკურადაც, ხო? არამხოლოდ ემოციურად, რომ მაგალითად დახმარება მჭირდება, შფოთავ ემოციურად ძალიან ლაბილური ვარ და მჭირდება ადამიანი, რომელიც კომფორტის ზონა შემიქმნის. არამედ მჭირდება ადამიანი, რომელიც ფიზიკურად მომეკვრება. Ფიზიკურ სითბოს მაგზნობინებს და თქვა ეს ბავშვისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი.